გორგასლის ქუჩაზე, მთისძირის ქუჩის გადაკვეთიდან კუდიგორის ქუჩის გადაკვეთამდე ტრანსპორტის დგომა აკრძალულია. დაივალოს მუნიციპალიტეტის განმგებელს განკარგულების შესაძლებლობა შესაბამისი საგზაო ნიშნების შეძენა და მონტაჟი ერთ თვის ვადაში. ლაპარაკია ქალაქ ლაგოდეხის ორ ქუჩაზე. მთისძირის ქუჩაზე თავიდან ბოლომდე და 26 მაილის ქუჩაზე. ანუ შემოსასვლელი იქნება 26 მაილის ქუჩა ბოლომდე თამარობის ქუჩის კვეთამდე და თამარობის ქუჩიდან ზაქათის ქუჩის კვეთამდე ჩამსვლელი. აქ რჩება კიდე ორი მონაკვეთი პოსტა და ბანკიდან კუჯგორის ქუჩამდე დგომა არ შეიძლება, გაჩერება შეიძლება და აქედან კოსტავას ქუჩიდან კუდიგორამდე რო დგომა არ შეიძლება, ოღონდ გაჩერება შეიძლება. რომ გადატვირთული ავტომოძრაობის პირობებში ბანკები, მაღაზიები, სასადილოები, კაფეები განლაგებული ამ ორ ქუჩაზე, გადატვირთულია მოძრაობა, მანქანები კი არა ხალხი ვეგუცებს ზოგჯერ ფეხი ერთმანეთს. მივიღეთ ეს გადაწყვეტილება, გვინდა ამ გადაწყვეტილების მიღება უფრო სწორედ და რომ გამტვირთოთ ქალაქის ცენტრი. კარგად იმუშავებს ეს, აი ჩვენს მიერ მოფიქრებული, ოღონდ ეს ჩვენი არ არის მარტო საზოგადოებასთან შეჯერდა ეს, ლაგოდეხის მოსახლეობასთან და შემდეგ და თუ აღარ იმუშავა კარგად, რა თქმა უნდა, ჩვენ მერე შემდგომში სხვა ქუჩებზეც გადავინაცვლებთ ამ სანქციებს, რომ გარეგულირებული იყოს მანქანების მოძრაობა და უსაფრთხო იყოს ფეხით მოძრაობა. ხო, ვინ არის თანახმა აღნიშნული წესით მივიღოთ ხო? მადლობთ, წინააღმდეგი აღარ არის..